Մե վիգավի ծոցխալի մոցմեր, ոտեսաց որիաթա շույդիցլի սոցտայերթի իբլիս, խամիս կամթենիս ոտխսած է, աթասը մետի պոլիցիելի դա սամասը մետի զոնդերի նիղբոսանի, ծերալթակավշերիս իստորի ուրշենո� Հոտեսաց գազետ լիտերատուր ուրի սակարտելուս ռետակցիա դա արբիաս։ Մեվիկավի ծոցխալի մոցմե դա իմ ճաճի վիտեքիր, Հոտեսաց բելինսկիս կուչազը վերազետ ծնոբիլի շուրնալիստա կորպուսիս ռամդենի միաթեուլի Հոգջեր բադրի պատարը, իս է պոկաց ռոցա բադրի պատարկաց շույլ ծոցխալիա, ռոցա սխա ոպոսիցի ուրձալ։ Դա ռոգորի դամտրևա դա, ռոգորի դասիսխլիանեբա, ռոգորի դասիսխլիանեբա, ռոգորի դասիսխլիանեբուլի, ադամիանե Հոգոր մոգլես կալակի սապատիր սացեմուկացի դրուվան շարած է, Հոգոր ծեմես գելաշույս, խավիթաշույս, խոբաս, Հոգոր մոգլես թետրած է, Հոգոր չախոց ես բիճեմի, վազակաշույլի դսխում, թիտքոս ես սխապլանետազեղտեմուդ Հավոբազեց, ոտ խասիատած է մետմա, սակարտվելուս մոգալակ եմ, խելի մուած էրա, որում սամարդլիանու բաղդգես, այ ամիտո խտեպատ գես է սամբավի, այս արի դղեվանդելի խելի սուպլեմի, սիսուստերոմ, իս դամնաշավեմի, ասեղուլ աթասովիտ կարտուել, ռոցա սամասի աթասի կարտուելի պրոբացիոների իղո, սակարտուելոս մոսախլեովիս աթի պրոցենտի պրոբացիոների իղո, գես միտ ես ռասնիշնաոս, ամիտոմա ծամազը ունդա վիլապարակոտ, Իսից լոյալ ուրատարի գանցխովիլի ռեժիմի սատմի, թորը, ես սիտուացի է վերիքնում ուղաց, թեն ունա դագետքոտ, գադացեմա ունա դագետքոտ, մապատի է, Դավասուլու խորավաս կուչի սամբավ, եխատ կեն ռասաց լապարակովտ, խո, ամբովտրոմ սամարդլիանովա, թու ամ սակմեզ է առարիս, իյա մետրևելիս բիչիս կլելովի սամբավի արիկո տրագետի, ա, սակվերվելի է իխո, ա, գիրդուլիանիս կլելո� Հոգոր մոգտար իմ կլելովա, ես էրո դարջես, արգի իկնեվա, խուարի իկնեվա, ռասկո են ախլակ չամոտուալետ, խոյլ ամսակ իտղզի, ամը ստուդի աշիտ, ուսկո աստուդի ավջի ամգացել, առա էրտխել, խոպիլա լապարակի, սուլ ամազի է լապարակի, սիմարդլի արդադգին դեպա, խոյլա սակմեզ, ռումելից ախլատուկ են չամոտու ալետ, տա ռումելից արջամոգի թուլիատ։ Ամիտոմ, ռոդեսաց լապարակով թե էրց, այ եղտուկ են ռացտուկ իտրոմ, շեպասեբա, ռացիխոց արսուշի, տա մի ամաշ ում նիշնոլով անեսի, առակ նիշնոլով առամ դենից էլի գավա։ Շերթախբ է թիմազ է մաշիրով նացիոնալուրի ռեջիմ, իկո պաշիստորի ռեջիմի, սակարտվելոշի, ոտտաչուդմետի անից լեպիս գամե որեբա, նեո բոլշևիզմիս ախալի գամե որեբա, իկո Այդ թունդաց այյան պլանքտան ախլա, մուախեր, խերտ, մի արու լապարակով իմաս արույթուլի ամծութաս էլեկտորալ ուրատ, ռոմ այյ ամբոբ էլ, շույդաս ոտմոցի ատասմա մոգցաչ ու են խմա, իմ են միլիոն ռաղացա մոգցախմա, ամազ
ელექტორალურად კი არ ვამბობ. 780000 კაცი მაინც უნდა გამოიყვანოს რუსთაველის პროსპექტზე. აქ მოახერხებთ ამაზე შეთანხმებას. ვერ მოახერხებთ. უნდა საარჩევნო კომისია. საარჩევნო კომისიები არის დაკომპლექტებული. ორი საკითხი, ბატონაშა, მომისმინეთ. ორი საკითხი, ერთ წამით თუ შეიძლება, ორი საკითხი შემოდის აქ. ერთი ახლა რას თქვით, წარსულის შეფასება, ხო? ეს ერთი და მეორე რაც ახლა ხდება. ანუ წარსულის შეფასებას ასრულებთ მე რე? ჩვენ ვაფასებთ წარსულს, ვამბობთ კარგია თუ ცუდია. ბატონაშა, მის პასუხისგებლობა ამის შეფასება. მის პასუხისგებლობა. ვინ უნდა გააკეთოს? სამართლებრივად რომ მოხდეს ამის შეფასება. ანუ ერთი მის პასუხისგებლობა. ყველამ უნდა გააკეთოს. ხელმა საქართველომ და ოცნებამ უპირველეს ჩემი შეკითხვა რაში მდგომარეობს? აი თქვენ აქცენტი გააკეთეთ წარსულზე და მე დაგეთანხმეთ, რომ ეს არის მნიშვნელოვანი, რომ ყველა ის საქმე რაც ჩამოთვალეთ, ყველაზე უნდა იყოს პასუხი. და მეორე, ახლა რაც ხდება, ხო ჩვენ აწმყოში ვცხოვრობთ და ჩვენ გვინდა რომ თუ წარსული ცუდი იყო, ეს არ ნიშნავს, რომ აწმყოში უნდა იყოს ყველა დანაშაული პასუხი. აწმყოში ცუდიც იყოს, ეს ამას ხო არ ნიშნავს? ანუ რაზე გისვამთ იცი შეკითხვას? მაგალითად, როდესაც აქ ახსენეს და კიდევ ერთხელ გავიმეორებ მაშინ. რო ხორავას ქუჩის ტრაგედია უნდა იქნას გამოძიებული გეთახმები. ახალ ქალაქში რომ ამბავი მოხდაო არჩევნებზეო და ხალხს სცემესო. ამაზე რატომ არ ითხოვთ, რატომ არ ლაპარაკობთ? აი ამაზე არ ლაპარაკი. რა თქმა უნდა, უნდა იქნას გამოძიებული ეგეც და ხაშურში რო ქვეფსისროდნენ და ამტრევდნენ კაცში ერთმანეთს, ესეც უნდა იქნას გამოძიებული. რა თქმა უნდა, არ უნდა იყოს შერჩევითი სამართალი. არ უნდა იყოს გამოძიებული სამართალი. ხელავის საქმე და ქალაქის საქმე არ უნდა იყოს. დღეს გვაქვს შერჩევითი სამართალი, მათ შორის პოლიტიკური ნიშნით შერჩევითი სამართალი საქართველოში. საქართველოში შერჩევითი სამართალი სულ არის 90-იან წლების. დღეს არ არის შერჩევითი სამართალი. სულ არის, სულ. ანუ დღესაც არის. არის თუ არ არის? აბა მე რო ბრალდება შერჩევითი სამართალი რო არ იყოს დღეს ნაციონალურ რეჟიმის სისხლის სამართლის დამნაშავეს ციხეში რო იყო თალბათ იჯდებოდა. არის შერჩევითი სამართალი, ორი არის, ერთი პოლიტიკური ძალები სხვადასხვა ფერის გასაგებია საქართველოს პოლიტიკური. დიდი მადლობა. რეკლამის დრო გვაქვს, ძვირფასო სტუმრებო. რეკლამის დრო გვაქვს, რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით ხილის საწყვეტისთვის რომ ციხეში ხარ. კარგი. რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით ალბათ.